მე არაფერი არ ჩანდა და ისა უთავ მოხდა რომ მე ხუთი დღეს ვფიქრობდი რომ ვენები როგორ გადავიჭრა კმილებით მეტი საქართველოს რომ წლების ძილებით ბაჩოკებით ამოსმა დავიწყო მაგრამ რას მოერები ერთი თავა დაარწყავს და ტონები წყალი შემოვა შიგნით და ჩავიძია თუ წამოვიდეთ ემიგრაციაში, ერთ-ერთი წამოვიდეთ ამერიკაში, იმიტომ რომ მიხსენებათ, ევროპის ქვეყნებთან შედარებით განაცხოვრება ბევრად უფრო მაღალია. ჩვენ მეკობრა მიჩია მექსიკით საზღვრის კვეთა და თავიდან სიმართლე გითხრათ, გავიფიქრე რომ მეთქი როგორ მირჩია თქო ეგეთი რაღაცა, იმიტომ რომ ეჩებს წარმოუდგენელი იყო. მე პოლონეთი ავიჭი, რადგან შედარებით იაფეღებდა და რაღაც ლოტოტრონის პრინციპით თამაშდება, ყოველ შაბათს ამოდიხარ ან არამოდიხარ და მეორე შაბათს ამოვედი გამიმართლა, მაგრამ არის ხალხი, ვინც რაღაც ოდი 6 თვე არამოდის, ოდი 7 თვე 8 თვე და ელოდებიან საკმაოდ დიდხანს. ხელფასი დაბალი, შეუსაბამო პირობები. ადამიანი, რომელიც თქვა მუშაობს, ნასწავლი გაქვს, რაღაცები იცი, დამთავრებული გაქვს თქვა უნივერსიტეტი, ბაკალავრიატი, მაგისტრატურა. მე შეიძლება ვუწევ აი ვიღაცა, ისეთი ადამიანი მოგიყვანო, მაგათაც შემო უფროსმა მოიყვანა ერთი ნიმტანი გო. ჩემზე მეტი მაგათაც ხელფასი დაუნიშნა. ძალიან მარტივად შემოვედი მე პირადად მექსიკაში, მაგრამ აი ჩემი ჯგუფიდან მაგალითად 4 ადამიანი, რომლებსაც ხენა გადაიყვანა, მესტოსკოლების ცენა შეცვლილი იყო და დაიჭირეს ხეზე გადაიყვანეს, სადაც აი არ ვიცი როგორ გითხრათ, აი საშინელი პირობები. საჭმელს ვაჭმე, შეიძლება აი ის მოიწამო რა არაკენები და დაგდიანო თავები ვირცხებიანო. ახალგაზრდა გოგო ჩვეულებრივად თავისი ნატურალური წვებით შევიდა და გამოვიდა ჭაღარა ერთი კვირის მერ. მიზეზი იყო ის, რომ ანუ დე კატეგორიის ვიზით, ანუ სამუშაო ვიზით, რამოდენიმე შენგენის რამოდენიმე ქვეყანა მაკრძალა მექსიკაში ფრენა და ერთ-ერთი იყო პარიზი. დაკავეს, გადაგვიყვანეს საემიგრაციოში, სადაც 24 საათის განმავლობაში ვიყავით, თან შოკური იყო ეს ყველაფერი და თან სტრესული, იმიტომ რომ არ ვიცოდით რა ზვიპირებდნენ, არ ვიცოდით დაგვადეპორტებდნენ, არ ვიცოდით ანუ აღიდეთ სად გადავყავდით და ამიტომ ძალიან მიერველდე. Thank you.
საასიბნელი არაფერი არ ჩანდა და ისა უდაბნოა იყო. საასტრაფოდ დაიქეცი და მერე მოჩანდა შავა ხეები. აი იმ ხეებამდე მიდითოს ძალიან სწრაფის სირბილი. ესეც ცნობილი. ფიქრეთ ცოტა ხო? Всё. ეხა მეორე ოფიცერის ემოცია როგორი შიში ქონდა და აი ფონის კედელთან რომ მივედი პიროდი ყველა ერთად ეს დედა აფეთქებული სანტუარ თვალფერი შეგვიმოწმეს ჩანთები მოგხსნეს თასმები, ენოლა შესაკრავები თუ რამის ქონდა, ჩამოგვართეს აბსოლუტურად ყველაფერი რაც ქონდა, გადაგვიყარეს წამლები, ხოლო რაც გვეცვა და დოკუმენტები, პასპორტი, საკრედიტო ბარათები, ჩაგვიდეს პარკში, დალუქეს და უკვე გამოშვების დროს გადმოგვცეს. ერთ პატარა ოთახში ალბათ იყო ეს ოთახი 20 კვადრატი და შეგვყარეს 60 ადამიანი ვიყავით. ორი უნიტაზი იყო. წყალი ფწყურა და ძალიან და ოფიცერს მოთხოვდით წყალი გადაგვალებით, აი უნიტაზში მოდის და შეგიძლიათ დალიოთო. ჩვენი ადგილი მოგვიწია უნიტაზთან და აი როგორია ახლა ყველა მოდის და თავზე ოფისში გაფსამს და დაიწყოს არის. 4 დღე ვიყავით და მეხუთე დღეს ფიქრობდი რომ ვენები როგორ გადავიჭრა კბილები წვეთ. მერე იწება თავარი ბრძოლა დადარჩენისთვის. მე ვიცოდი, ზუსტად ვიცოდი, არ იქნებოდა მარტივი. სოქს როგორია თქო, დოლარები ხეზე აბია და ესე არ იქნებოდა, ზუსტად ვიცოდი. ხალხი ჩამოდის და მართლა რეალურად ქუჩაში სინებს არ აღსახლები და არიცია სად წავიდნენ. ლები იამაიკელები ძალიან ცუდი ხალხი. ხო, რაღაცას მოგებულო. რამდენი დღე აქხარ და როდის აპირებ წასვლას და რამდენი გადაიხადე ხა ამას ყველა ლაპარაკ. თურმე მე რა ვიცი, ესენი დატყვევებულები ყავთ 2 თვე 3 თვე. და ყველას ესე პირდებია, ხვალე გადავდივარ, ზე გადავდივარ, მაზე გადავდივარ და როგორც კი ესენი მითხრეს, მივხვდი რომ მაგარი ვჭამე. ვარ ამ სახში, ჩამოკედილი ფანჯრები, ყველაფერი, ყველას შეშინია რომ იქ საიმიგრაციო მარგაია. მაღაზია ერგლივ არ არის არაფერი. სუნი საშინელი, სიბინძურე საშინელი ამ სახში. სანაპიროს უკვე გავწდით. კატერი უკვე როგორ დღეშია, იცი? უკვე წყალს ვადუხობს. თან უკვე რაღაც ღრმა შეოდივართ, უკვე ტალღები მატულობს ძალიან მაგათ რა. და 120 ლიტრამდე მეტი бенზინი გვიდევს მარტო იმაში, კაიუტაში წარმოიდგინე. კაროჩე ისე მოხდა, რომ ეს მოტორი მთლიანად გაჩერდა ამ შუა წყალში. ეს მოტორი გაჩერდა და დაიწყო ამ ტალღებმა ჩვენზე დარტყმა მთლიანად. დაიწყო წყალმა შემოსვლა. 5 წუთის არ დაგჭირებია. და რა რომ წყლებს ვინებით, ბაჩოკებით ამოსვლა დაიწყო ხუცე, მაგრამ რას მოერევი ერთი ტალღა დარტყავს და ტონობი წყალი შემოვა შიგნით და ჩავიძინე.
შარმოსვა არ არის მშობიერობის ფერის რო გავიწყდეს რაღაც მაგრამ მე ფიქრობ რომ მათ ხოტა მან დაგარდაბრუნდები იმიტომ რომ ისე მინდოდა მაგედან გამოქცევა ძალიან ცუდად ვიყავი ბოლო პერიოდში ქვეყანაში სადაც არაფერი არ გიფასდება